Საღამომშვიდობისა, ეს არის ტოქ-შოუ 100 გრადუსი ცელსიუსით მივესალმები ტელეკომპანია იმედის მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვერდე და არჩევანი სწორედ ჩვენს გადაცემაზე გააკეთა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მთლიანად შევცვალეთ ჩვენი ფორმატი. დღეს არ იქნება არც დისკუსია და არც დებატები რომელიმე თემაზე. უბრალოდ დღეს არის პირველი ივნისი, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და გადავწყვეტეთ, რომ დღევანდელი გადაცემა თავიდან ბოლომდე იყოს საქველმოქმედო. სპეციალურ ნომერზე თქვენ შეგიძლიათ განახორციელოთ თუნდაც ერთი სატელეფონო ზარი და ამ სატელეფონო ზარით დახმარება აღმოუჩინეთ კოჯრის ბავშვთა სახლს. დღეს ზრუნვალობა მოკლებული ბავშვებისათვის მოხდება გარკვეული თანხების შეგროვება და შემდეგ კოჯრის ბავშვთა სახლის რეაბილიტაცია, ასე რომ დღეს თქვენი დახმარება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ სტუმრად დავპატიჟეთ ქართველი მომღერლები, რომლებიც ჩვენთან ერთად იმყოფებიან სტუდიაში და ასევე მათთან ერთად დუეტებს იმღერებენ შეზღუდული შესაძლებლობებით მქონე ადამიანი, მიუსაფართა ბენეფიციარები და მომღერლები, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სცენაზე გამოსვლა მით უმეტეს ტელევიზიურ სტუდიაში მათთვის დიდი ხნის ოცნება იყო, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ახლა შემოგვერთა. ნუკრი კაპანაძე ჩვენი პირველი სტუმარი, სწორედ მისი სიმღერით დავიწყებ დღევანდელ ჩვენს გადაცემას. ვანიკო ხმალაძესთან ერთად ჩაწერილი დუეტი. დიდხანს მუშაობდეთ აი ამ სიმღერაზე? არა, დიდხანს არ მუშაობდით, იმიტომ რომ ცალ-ცალკე ხდებოდა სიმღერის შესწავლა. ვანიკოს თავის პედაგოგი ამეცადინებდა ამ სიმღერას. და ძალიან ვღელავდი თავიდან, იცით რთულია, როცა იძღუნები, როცა ესეთ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს ბავშვს ხედავ, ძალიან განცდა დევს საშინელი ამ ურთიერთობას და მის ძალიან ვღელავდი, როგორ შევხვდებოდი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ მისმა ღირსეულმა რაღაც ბუნებამ, მისმა ვაჟკაცურმა ბუნებამ მე არ დამტოვა დათრგუნული. ჩემ ცხოვრებაში ვანიკოსთან ურთიერთობის ეს ეპიზოდი გაყვება მთელ ცხოვრებას. მოდი სანამ მაყურებელს სწავლუდგენთ ვანიკოს ჩვენ სტუდიაში დავპატიჟებთ და სიმღერა თენდებას ნუკრი კაპანაძესთან ერთად შეასრულებს. მოდი ვნახოთ როგორ ემზადებოდა ამ სიმღერის ჩასაწერად ვანიკო ჩვენი რეპორტაჟი სენაკიდან. ეს მისთვის პირველი სიმღერა დღეს ემზადება, რომ ნუკრი კაპანაძესთან ერთად დუეტი ჩაწეროს. თენდება მისი საყვარელი კომპოზიციაა და არჩევანიც თავად გააკეთა. სანამ სტუდიაში შევა, სენაკის ბავშვთა სახლში მეცადინეობს. ძალიან მონდომებულია, ნიჭიერია, ადვილად ითვისებს ტექსტსაც, სიმღერასაც. 2 წლის წინ ვერავინ წარმოედგენდა, რომ ვანიკომ, რომელსაც გარესამყაროსთან ურთიერთობა მხოლოდ სარკმლის საშუალებით შეეძლო, ეთილით გადაადგილებას მოახერხებდა. თუმცა სარეაბილიტაციო კურსმა ნამდვილი სასწაული მოახდინა. საოცრება იყო ვანიკოს რეაქცია, ის რომ გარეთ გავიდა, ჰქონდა საზოგადოებასთან ურთიერთობის საშუალება, ძალიან ჭკვიანია, გონიერია, ფერებს კარგად არჩევს, იმხელებით ცდილობს რაღაცა გააკეთოს, ანუ მაქსიმალურად მისი უნარები წარმოაჩინოს. მინდა ვიყო დამოუკიდებელი და დავდგე ფერს. ვანიკო ახლა მე-4 კლასშია, სკოლა ძალიან უყვარს, ხშირად მასწავლებლებსაც საოცებს. ყველაზე მეტად საგანი მომწონს ქართული ლექსები, მოთხრობები. უკვე 13 წელია ვანიკოს ერთი ოცნება აქვს, უნდა რომ ნახოს მშობლები, რომელიც ძალიან ენატრება. ასე ემზადებოდა ვანიკო ნუკრი კაპანაძესთან ერთად დუეტის ჩასაწერად. ის ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება სტუდიაში, სენაკიდან ჩამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩამოხვედით ჩვენთან ერთად სტუდიაში. ძნელი იყო სიმღერის ჩაწერა? არა. დიდი ხანი დაგჭირდა, რომ მასწავლებელთან ერთად მომზადებულიყავი? ერთი კვირა დაგჭირდა. ერთი კვირა მუშაობდი ამ სიმღერაზე. ძალიან ცოტა დრო არის, იმიტომ რომ ბევრ ცნობილ მომღერალს გაცილებით დიდი ხანი სჭირდება ხოლმე. ვანიკო, შენ დადიხარ სკოლაში და ვიცი რომ ძალიან განსაკუთრებული ნიჭის მქონე ადამიანი ხარ, მასწავლებლები ამბობენ რომ ხშირად დაუცებ ხოლმე მათ. რომელი საგანი გიყვარს ყველაზე მეტად? ქართული. ქართული. ძალიან კარგი. მე ვიცი რომ შენ ლექსებით ძალიან გიყვარს და ხშირად სწავლობ ხოლმე. კი. გვეტყვი რაიმე ლექს, რომელიც გაგახსენდება ახლა ექსპრომტ სტუდიაში? ერთ ლექსს ვიტყვი. კი ბატონო. დედაზე. კი ბატონო. წუხელის ისევ მესიზმრა დედა, ნაცნობი მაგრამ უცნობი დედა, ყლა მომეფერა, გულში ჩამიკრა, თვალი გავაღე, ნაცნობი სევდა, ამიტომ მიყვარს მე ჩემი ღამე, მისი სიმღერა ვარსკვლავი შუქთან, მაჩუქებს სიზმრად, სიზმარში თბილად, არა ზამთარი გუგუნებს, მაგრამ დედის ითბოა და დედის კალთა, მონატრემემა იფეთქა ჩემში, ხსნას კი პოვლობ სიზმარში შენში, დედა მითხარი თუნდაც არ მითხრა, უბრალოდ ნახე, არაფერს კითხავ, მომეცი ხელი გამითბე გული, ოხრა ძნელია ობოლის სული,
გაზაფხული და ისევ ზაფხული, მაგრამ მარტოა პატარა გული, მირბის წუთები, მიქრიან წლები, დედა იცოდე კლამენატრები. წუხელის ისევ მესიზმრა დედა, ნაცნობი მაგრამ მუცნობი დედა, ყლა მომეფერა, გულში ჩამიკრა, თვალი გავაღე, ნაცნობი სევდა. უაღრესად ნიჭიერი ადამიანი. მე მინდა მაყურებელს დავპირდე, რომ სიმღერის შემდეგ ჩვენ პანიკოს ისტორიას მოგიყვებით. როგორი იყო მისი ცხოვრება და როგორც ამბობენ, ყველა ისტორიას ყოველთვის კეთილი დასასრული აქვს. მანამდე კი ნუკრი კაპანაძე მინდა დავპატიჟოთ სცენაზე, ჩვენი პატარა სცენა დაუთმო, რათა ვანიკოსთან ერთად დუეტი შეგისრულონ. ეს ადამიანები დღეს თქვენ ერთადერთ რამეს გთხოვენ. განახორციელოთ თუნდაც ერთი სატელეფონო ზარი ტელეფონის ნომერზე 090 100 91 99. ამ ტელეფონზე თუნდაც ერთი ზარი თქვენ დაეხმარებით კოჩის ბავშვთა სახლს, რომელსაც თქვენი დახმარება ახლა ყველაზე მეტად სჭირდება. ახლა კი ნუკრი კაპანაძე და ვანიკო ხმალაძე სიმღერით თენდება. დილამშვიდობისაო მზემსხივები გვაჩუქა, დილამშვიდობისაო გვისურვა და დაგვრჩურდა, დაიწყება ახალი ღამე უკვე დასრულდა. გაგრძელდება სიცოცხლე ამ ლამაზი ფერები, ზისხილე მამავსო თვალს მომადგაცრემლები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები. მოდი ისევ შემომხვიე ხელები, ეგ ხელები სიყვარულის ხსნელები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები, ამალიო შენთან ერთად შევხვდები, ზისხილებმა გაგვინათ ეს ჩვენ გზები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები, დილამშვიდობისაო გვესალმება აპრილი, მიმალა მიყუჩდა ღამე ფიქრით აღლილი, დღეიწყება ახალი, დღეიწყება ნამდვილი. გაგრძელდება სიცოცხლე ამ ლამაზი ფერები, ზისხილე მამავსო თვალს მომადგაცრემლები, დილამშვიდობისაო მოდი ისევ შემომხვიე ხელები, ეგ ხელები სიყვარულის ხსნელები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები, ამალიო შენთან ერთად შევხვდები, ზისხილებმა გაგვინათ ეს ჩვენ გზები, დილამშვიდობისაო რა ლამაზად თენდები. ღამემ სულდა მალა ლურჯი ფერები, ჩემს ქალაქში ლამაზ დილას შევხვდები, მოდი შემომხვიე თბილი ხელები და მეც ავღერდები. მოდი ისევ შემომხვიე ხელები, ეგ ხელები სიყვარულის ხსნელები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები, ამალიო შენთან ერთად შევხვდები, ზისხილებმა გაგვინათ ეს ჩვენ გზები, დილამშვიდობისა რა ლამაზად თენდები, მოდი ისევ შემომხვიე ხელები, ეგ ხელები სიყვარულის ხსნელები, დილამშვიდობისაო რა ლამაზად თენდები. ამალიო შენთან ერთად შევხვდები, ზისხილებმა გაგვინათ ეს ჩვენ გზები, დილამშვიდობისაო რა ლამაზად თენდები. თენდები. შემოსახარელო. ძალიან დიდი მადლობა ვანიკოს და ნუკრი კაპანაძეს, თუმცა დღევანდელ სტუდიაში
გადავწყვეტეთ, რომ მოზარდები, რომლებიც არიან ბენეფიცირები და ჯერ კიდევ იმყოფებიან ბავშვთა სახლში ან სპეციალურ დაწესებულებებში, საჩუქრების გარეშე არ გაუშვათ სტუდიიდან. 2 წლის წინ, როდესაც ჩვენ ვესაუბრებთ თავად ვანიკოს აღმოსდელებს, ვერავინ წარმოიდგინდა, რომ მის მდგომარეობიდან გამომდინარე ვანიკო შეძლებდა, რომ თუნდაც ეთლში ყოფილიყო და ახლა სატელევიზიო სტუდიაში მოსულიყო, თუმცა ძალიან დიდი პროგრესი აქვს მის რეაბილიტაციას. ამიტომ ჩვენ დღეს გადავწყვეტეთ, რომ ამ პროცესს კიდევ უფრო მეტად შევუწყოთ ხელი, რადგანაც ის არის ძალიან ნიჭიერი. ამიტომ ჩვენ მას კომპიუტერიზაციის ყველაზე მასშტაბური პროექტი განაახლე, რომელიც ხორციელდება მთელ საქართველოში ფუჯიცუს მიერ გასაჩუქრებს შენ ვანიკო, ფუჯიცუს გერმანული წარმოების ნოუთბუქით. პროექტი განაახლეს ფარგლებში. შეგიძლიათ შეიძინოთ გერმანული წარმოების ფუჯიცუს ნოუთბუქები 1 წლიანი განმავლობით, ხოლო ნებისმიერი ბანკის განმადების პროცენტს თავად გერმანული კომპანია ფუჯიცუ გადაიხდის, ამიტომ მე შენ აი ამ კომპიუტერს გაჩუქებ იმისთვის, რომ შენ ეს ყველაფერი კიდევ უფრო ხელშეგიწყობს იმაში, რომ შენი რეაბილიტაციის პროცესი კარგად გაგრძელდეს, ასევე შენ გასაჩუქრებს კომპანია ბარამბო ტკბილეულით და ჰუმანა გერმანული წარმოების ბიონატურალურ პროდუქტებზე დამზადებული საკუთარი პროდუქციით. ეს ყველაფერი შენია, თუმცა ეს ყველაფერი არ არის კიდევ გამომცემლობა ინტელექტი. გასაჩუქრებს თავისი დასურათებული ატლასით იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღო. ეს ყველა საჩუქარი შენია. მე შენ ახლა დაგამშვიდობები, თუმცა სტუდიაში დიდი მადლობა. შენთან ერთად შენზე განვაგრძობ საუბარს. მაშინ როდესაც პირველად რამდენიმე თვის წინ ტელეკომპანია იმედის ეთერში ვანიკოსა და ნუკრი კაპანაძის დუეტი გაჟღერდა, ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც ბოლნისში, ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის მე-9 სართულზე ცხოვრობს, უჩვეულოდ აპროექტა. 13 წლის შემდეგ შვილი, რომელიც არ უნახავს, მან სწორედ ტელეკომპანია იმედის ეთერში ამოიცნო. ახლა ამ ქალბატონმა გადაწყვეტა, რომ სამართლებრივი პროცედურები დაიწყოს, სასამართლოს მიმართოს და საკუთარ შვილზე ნახვისა და დედობის უფლება აღიდგინოს. ახლა ეს პროცედურები მიმდინარეობს, რის გამოც ეს ქალბატონი ჩვენთან სტუდიაში ვერ დავპატიჟეთ, რადგანაც ამის უფლებას კანონი არ გვაძლევს. თუმცა ჩვენი კორესპონდენტი ნანუკა ქაჯაია ბოლნისში ჩავიდა და ქალბატონ ნათიას შეხვდა. ერთი სული მაქსველის შეხვდები ჩემს შვილს და უბრალოდ ახლა ყველაფერი განცდებთან არის დაკავშირებული, მაგრამ არ მინდა რომ ჩემმა შვილმა ცრემლიანი თვალებით ვნახოს, რადგან ძალიან ძლიერი. საკუთარი შვილი პირველად სატელევიზიო გადაცემაში ნახა. ვანიკო თვეების იყო, როდესაც დედამის ბავშვთა სახლში დატოვა და ამის შემდეგ შვილზე არაფერი სმენია. 13 წლის შემდეგ 12 აპრილს ნათია მოსიძემ იმედის ეთერში შემთხვევით აღმოაჩინა, რომ მისი შვილი სენეკის ბავშვთა სახლში ცხოვრობს. ეტლს მიჭაჭულია და დედასთან შეხვედრაზე ოცნებობს. როდესაც დავინახეთ ჩემი შვილი ეკრანზე რომ გამოვიდა, საერთოდ გავითიში, არც მომისმენია იმ დღით ეს სიმღერა ნამდვილად. შემდეგ ისე ლოცულობდი, რომ მე თვითონ შემაძლებინე ამ ყველაფრისთვის, გამაძლებინე, რომ უყურო მეთქი ბოლომდე. შვილის დასაბრუნებლად ნათია მოსიძეს სასამართლოს ნებართვა ჭირდება. სარჩელი უკვე შეტანილია. დედა პასუხს ელოდება. სანამ სასამართლო მას შვილის ნახვის და სახლში წაყვანის უფლებას მისცემს, მანამის სხვისი შვილების აღზრდით არის დაკავებული. ნათია მოსიძე ახლა საბავშვო ბაღის აღმზრდელია. ნათია მოსიძეს ვანიკოს გარდა კიდევ 2 შვილი ყავს. ფინანსური პრობლემების გარდა ვანიკოს მსურნელობა მოკლებულ სახლში მიბარების მიზეზი ოჯახის უფროსი ვაჟიც იყო. 3 წლის ირაკლის მაშინ უჭირდა გაიგო, რა მიზეზით ვერ გადაადგილდებოდა მისი პატარა ძმა. ერთხელ მივასწარ ისეთ კადრებს, რომ მივიდა ირაკლი და ეფერება და შემოგევლეო, რატო გაქვს ასეთი მძიმე და ცივი ხელებიო. მას მერე ეს ჩემთვის არ ვიცი, რაღაცა ძალიან დამთრგუნველი იყო ამ ყველაფერთან ერთად და ვიფიქრე, რომ შეიძლება ირაკლის ბუნებაც სხვანაირი ყოფილიყო, უფრო დათრგუნულიყო, უფრო ცოტა სხვანაირად შეეხედა ცხოვრებისთვის, რომ სახში ყავდა მას ასეთი ძმა. თუ სასამართლომ დედა შვილის დაბრუნების უფლება მისცა, მაშინ ნათია მოსიძეს ვანიკოს სახლში წაყვანამდე ბევრი პრობლემის მოგვარება მოუწევს. არა გვაქვს პანდუსები რამე ელემენტარულად. რომ მოხდეს დავუშვათ ბავშვის ეტლით ჩაყვანა, ეტლით ამოყვანა. აი ამ ყველაფერმა ერთად მატერიალურმა ცხოვრებამ თუ ყველაფერმა პირობებმა მიგიყვანა მაქსიმუმად.
ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სამართლებრივი პროცედურები წარმატებით დასრულდება და ქალბატონი ნათია მოახერხებს, რომ თუნდაც რამდენიმე თვის შემდეგ, კვირაში რამდენიმე დღით მაინც ვანიკო თავის ოჯახში, თავის და-ძმასთან ერთად იყოს. ძალიან დიდი მადლობა ადამიანებს, რომლებიც დაგვეხმარნენ ამ რეპორტაჟის მომზადებასა და ამ ისტორიაში. ქალბატონი ნათია რეპორტაჟში საუბრობდა იმ მცირე პრობლემების შესახებ, რომელიც მის ოჯახს აქვს, საუბარია სოციალურ პრობლემებზე და სხვა ტექნიკურ პრობლემებზე. იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი გადაცემის და ამ რეპორტაჟის შემდეგ გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ვანიკოს დედას დახმარებას აღმოაჩენენ, რათა ვანიკომ საკუთარ სახლში მოახერხოს ცხოვრების გაგრძელება. ქალბატონი ეკა მამალაძე, შემოგვიერთდა სტუდიაში, ძალიან დიდი მადლობა. ის დღეს თავის მეწყვილესთან ერთად მოვიდა, კეკესთან ერთად. ცოტა კიდევ მოითმინე გულო. რამდენი დიდხანს მუშაობდით ამ სიმღერაზე, როდესაც იყო თავად ჩაწერის პროცესი და შემდეგ როგორი იყო ემოციები, როდესაც პირველად შეასრულეთ ეს სიმღერა? ძალიან დიდი იყო ემოციები, რა თქმა უნდა, რა თუნდა ამას ლაპარაკი, მაგრამ აი თვითონ ეს ფორმა მე ძალიან მომწონს. მე მგონი იმ ბავშვებისთვისაც ძალიან საპასუხისმგებლო კი არ არის, მათ ძალიან უხარიათ, მის მაცხოვრებაში ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. და არა ნაკლებ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენთვის. ეს არ არის, რომ რა მოხდა იმ ბავშვთან იმღერე რაღაც, იმხელა ალბათ ბედნიერება აქვთ, რომ ჩვენთან ერთად იმღერონ. მეც ვრჩები უფრო ბედნიერი, რომ იმ ბავშვს ჯერ ეს ერთი ალბათ ყველას განცდა, რომ გიხარია, რომ ვიღაცას აი ასეთ არა აქვს მნიშვნელობა ასეთი ბავშვია თუ ისე, რა მნიშვნელობა აქვს ამას. ვიღაც ბავშვს რო აქვს უკვე სურვილი, რომ რა ბედნიერებაა, რომ ვიღაცა ესეთ პოპულარულ არა მხოლოდ მე ჩემ თავზე ლაპარაკობ, აი აქ ვიცხედავ, ხო? რომ იმასთან იმღეროს. ეს არის უკვე ძალიან დიდი იყო ემოციები, მე რეპეტიციების დროს უყურებდი ამ ყველაფერს ისინი იყვნენ ბედნიერები, როდესაც რა თქმა უნდა, ეს კი არის ერთჯერადი და რა ვიცი, ალბათ უფრო სხვათა შორის ხშირად რო იყოს, ეს იქნებოდა ძალიან კარგი. იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი გადაცემის დროსაც მაყურებელი არ დაეშურებს თუნდაც ერთ სატელეფონო ზარს 0-91-91-99 ამ ტელეფონის ნომერზე თუნდაც ერთი თქვენი განხორციელებული სატელეფონო ზარი ნიშნავს იმას, რომ თქვენი წვლილი შეიტანეთ კოჯრის ბავშვთა სახლის დახმარებაში, ასე რომ შემოგვერთით და იაქტიურეთ დღევანდელი გადაცემაში ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ პრეცედენტი, რომ ეს ამ ბავშვებისთვისაც არსებობს ცხოვრება, რომელიც არის მშვენიერი, რომელიც გრძელდება სხვათა შორის გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვერთდებიან ბავშვთა სახლების აღსანიშნავები, რომლებსაც ბავშვთა სახლები დატოვეს უკვე, დღეს არიან დასაქმებულები და თავიანთ სახლებში წარმატებულები, ასე რომ დღეს მხოლოდ პოზიტიურ ამბებზე ვისაუბრეთ. ახლა კეკეს დავპატიჟებ ეკა მამალაძის მეწყვილეს სტუდიაში და კითხავ, რამდენად რთული იყო ეკა მამალაძესთან ერთად სიმღერის ჩაწერა? კეკე, ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდით. პირველი სიმღერა იყო, რომელიც შეასრულე ეკა მამალაძესთან ერთად და შენ შეარჩიე მომღერალი, ვისთან ერთადაც გინდოდა რომ გემღერა? ჩემთვის ბავშვობის ოცნებაა, რომ ეკა მამალაძესთან ერთად სიმღერა შემესრულებინა, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს მარტო ჩემი კი არა, ალბათ ყველას ოცნებაა და ძალიან ბედნიერი ვარ ამით და გახარებული. რთული იყო ჩაწერის პროცესი? არა, საკმაოდ ადვილი. მოდი, მაშინ დაგითმობ ჩვენ სცენას ბავშვთა დაცვის დღეს სპეციალურად ყველაზე ცხელ თოქ-შოუში. ეკა მამალაძე და კეკე, ცოტა კიდევ მოითმინე გულო.
სიყვარული სიყვარული შემოგვერთით მაყურებელს კი კიდევ ერთხელ შევახსენოთ ეკა რომ დღევანდელ გადაცემას აქვს საქველმოქმედო მისია. ჩვენ ყველამ თქვენი დახმარებით უნდა მოვახდინოთ კოჯრის ბავშვთა სახლის თუნდაც ერთი გასართობი ცენტრის სარემონტო სამუშაოების დაფინანსება, ამიტომ გთხოვ დაარეკოთ 090 191 99. ერთი ზარი ძალიან მნიშვნელოვანია. კეკე საჩუქრების გარეშე არჩენ არ გაგიშობ სტუდიიდან. პარამბო ჰუმანა გამომცემლობა ინტელექტის ატლასი და ასტრონომია, გამოცემა ინტელექტის წიგნი. იმედი მაქვს დაგეხმარება ეს ყველაფერი იმაში, რომ შენი ცოდნა კიდევ უფრო გაიღრმავა. ძალიან დიდი მადლობა, ვინც არჩევანი ახლოს სწორედ გადაცემაზე 100 გრადუსი ცელსიუსით გააკეთა, ვინც შემოგვიერთდა და თუნდაც ერთი სატელეფონო ზარი უკვე განახორციელა და დაგვეხმარა იმაში, რომ ჩვენც დავეხმაროთ სხვებს. მადლობა ქართულ მომღერლებს, რომლებმაც ბავშვებთან ერთად ჩაწერეს სიმღერები და დღეს სწორედ ჩვენს ეთერში ხდება ამ სიმღერების კიდევ ერთხელ გაჟღერება. ქსოვრელებისა და ბელის დუეტი. ბატონი ელდარი შემოგვიერთდა. დიდი მადლობა ბატონი ელდარ. ალბათ ბევრისთვის ოცნებაა ჩაწეროს თუნდაც ის ქალაქური ჟანრის სიმღერა, რომელიც ბელიმ ჩაწერა თქვენთან ერთად. ეხმარებოდით თუ არ დასჭირდა დახმარება მას? სულ მოხდა ერთი დღე. ბელი რა თქმა უნდა ჩვენ სიმღერებს უსმენდა და თავის მასწავლებელმა შეასწავლა და ჩაწერაზე მივედი და სულ რაღაც ერთი ნახევარ საათი დავჭირდა და ჩაწერილი ეს სიმღერა და ხმებში მივედი. ძალიან кайფია. ზურმუხტის ფერია, ანა ხახტის ფერია. Გაცაფილის კალათი ქსოვრელები მღერია წვიდან თევზი ამოდის ფული თითქოს მღერია როცა ძმაგაცობაზე ქსოვრელები მღერია როცა ძმაგაცობაზე ქსოვრელები მღერია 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 ქსოვრელები მღერია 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 ქსოვრელები მღერია უსადაყვას ვიკამერე და თუ დარდის ბევრია უღვინათაც დავფრები ქსოვრელები მღერია ვისაც უყვარს სამხედროდ ყველა ბედნიერია როცა სიყვარულზე ქსოვრელები მღერია როცა სიყვარულზე ქსოვრელები მღერია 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 ქსოვრელები მღერია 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 ქსოვრელები მღერია Tacminda sefla cheri cheria araperi armida sovrelevi mageria araperi armida sovrelevi mageria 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 sovrelevi mageria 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 kazelevi mageria ბელი და ქსოვრელები სპეციალურად დღევანდელ გადაცემაში და ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. არ გვინდოდა რომ დღევანდელი გადაცემა გამოსულიყო სენტიმენტალური. მოგესმინეთ ცოტა მძიმე ისტორიები. გვინდა რომ ხიარული იყოს, იმიტომ რომ დღეს ხო ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. ბელი, შენთვის სოკარმა გამოაგზავნა საჩუქარი. ოღონდ არ მინდა რომ გითხრა წინასწარ რადიოს ამ ჩანთაში. მოდი შენ თვითონ გახსენდი და ნახე რა გაჩუქო სოკარმა. აბა ვიდგე. გავხსენ. ლეპტოპი, ნეტბუქი სოკარისაგან.
ასე რომ შეგიძლია Netflix-ზე იმუშაო, სკოლაშიც გამოიყენო, საჩუქარი სოკარ ჯორჯია პეტროლიუმისაგან, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. შენ ასევე გადმოგეცემა ჰუმანასაგან გერმანიაში ნატურალურ ნედრეულზე დამზადებული ბიოპროდუქტები, ასევე ქართული წარმოების ბარამბო შოკოლადები. იმედია რომ შენ აუცილებლად აიხდენ შენ სოცნებას, გახდები წარმატებული მომღერალი და შემდეგ ისევ ტელეკომპანია იმედი უკვე სტუდიაში დაგპატეჟებს როგორც წარმატებულ მომღერალს. დავიმშვიდობებით ბელის და ქსოვრელებს. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დღევანდელ გადაცემაში თქვენი ჩართულობა განსაკუთრებით აქტუალურია. დღეს ჩვენ ყველა ერთად შევეცდებით დავეხმაროთ კოჯრის ბავშვთა სახლს და თუნდაც თქვენი განხორციელებული ერთი სატელეფონო ზარით. სპეციალურ ნომერზე თქვენი წვლილი შეიტანოთ იმისთვის, რომ მოხდეს კოჯრის ბავშვთა სახლის თუნდაც ერთი მცირე ნაწილის რეაბილიტაცია, დანარჩენზე კი უკვე სხვები იზრუნებენ, ასე რომ განახორციელეთ ზარი და არ დაგავიწყოთ ტელეფონის ნომერი 090 100 91 99. შემოგვერთით დღეს ამ გადაცემაში სწორედ სხვადასხვა ბავშვთა სახლის ან სპეციალური დაწესებულებების აღსაზრდელები და ბენეფიციარები თქვენთან ერთადერთი თხოვნით მოვიდნენ. ისინი გაერთიანდნენ იმისთვის, რომ თქვენ კოჯრის ბავშვთა სახლის დახმარება გთხოვონ, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც ეს ზარი უკვე განახორციელა და მათ, ვინც ამ ზარის განხორციელებას ჯერ კიდევ გეგმავს. სოფო ბედია შემოგვერთა სტუდიაში, რომელიც თავის მეწყვილესთან ერთად დღეს ანი ციბაძესთან ერთად წარმოგვიდგენს სიმღერას დედაშვილობა. სოფო, პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად კარგი პარტნიორი იყო შენთვის ანი? ჩემი ულამაზესი ანი იყო საოცარი პარტნიორი. მე ძალიან ბედნიერი ვარ უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ ესეთ პროექტებში მიწევს მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ეს ბავშვები მართლა ბედნიერები ხდებიან ჩვენს გვერდით, როცა უყვარხარ მომღერალი და ის შენთან ასრულებს სიმღერას, რაღაცა ბედნიერები არიან ძალიან და მე მართლა მიხარია, რომ ესეთ საოცარ ადამიანთან მომიწია დუეტის ჩაწერა. ძალიან კარგი, მე უბრალოდ მაყურებელს მინდა უთხრა, როდესაც დღევანდელ გადაცემას პროდიუსერები გეგმავდნენ, მათ პრინციპულად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში არ მოგოსმინა ამ ბავშვების საკმაოდ მძიმე ისტორიები, თუმცა დამერწმუნეთ, რომ ყველა გმირს, რომელიც ამ გადაცემაში მონაწილეობს, ძალიან მძიმე ისტორია გააჩნია, თუმცა დღეს თქვენი დახმარება და თქვენი სოლიდარობა მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ პირველ იმის ბავშვთა საერთაშორისო დღეს მოვაწყოთ მხოლოდ ზეიმი. იყოს ჩვენს ეთერში სიმღერები და იყოს ქველმოქმედება. ახლა ანი ციბაძეს დავპატეჟებ სტუდიაში. დაიღალე დედა დასვენება გსურს ყველაფერზე მეტად შენთან ყოფნა მსურს შენი თვალთა შუქი ზეზე მწყინავი სურს გიხილა დედა სულ მოცინარი შვილი სიგეთის სილამაზის ღაბარი სიკეთის სილამაზის ღაბარი დედა იმედის სამაბაღნარი განთიაც გავშენი თვალთა სინათლე აკისრულებ დედა დედაშვილობა საოცნებოს ღაბარი დედაშვილობა სიცოცხლის ლამბარი დედაშვილობა საოცნებოს ღაბარი დედაშვილობა სიცოცხლის ლამბარი სიკეთის სილამაზის ღაბარი დედა იმედის სამაბაღნარი დედაშვილობა საოცნებოს ღაბარი დედაშვილობა სიცოცხლის ლამბარი
სოფო ბედია და ანიციბაძე სიმღერა დედაშვილობა ძალიან დიდი მადლობა მათ იმისთვის რომ ჩვენი სიმღერა ჩაწერეს მე შენ ანი მინდა წარმატებები გისურვო იმედი მაქვს რომ შენ გახდები ისეთი დიდი მომღერალი რომელიც მუდმივად იქნება ყველა სატელევიზიო არხზე ყველა კონცერტზე და ძალიან პოპულარული იქნები ანი მინდა კითხო თავდაპირველად შენ ახლა რომელ კლასში ხარ მე 7-ში ალბათ საჩუქარი რომელიც დღეს ჩვენმა გადაცემამ შენ მოგიმზადა ყველაზე მეტად გამოგადგება მაშასე კომპიუტერიზაციის ყველაზე მასშტაბური პროექტი განაახლე რომელიც ხორციელდება მთელ საქართველოში კომპანია Fujitsu-ს მიერ გასაჩუქრებს შენ Fujitsu-ს გერმანული წარმოების ნოუთბუქით პროექტი განაახლეს ფარგლებში შეგიძლიათ შეიცინოთ თქვენ თავად გერმანული წარმოების ნოუთბუქები ნებისმიერი ბანკის განმადების პროგრამით ხოლო განმადების თანხას თავად კომპანია Fujitsu გადაიხდის აი ეს ლეპტოპი შენ მინდა წარმატებები გისურვო შენ ჩვენს მომავალ ცხოვრებაში ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს კი მოდი ერთად შევახსენოთ რომ ახლა ჩვენ მათი მხარდაჭერა ყველაზე მეტად გჭირდება თუნდაც თქვენი ერთი განხორციელებული ზარი სპეციალურ ტელეფონის ნომერზე რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ზარი თქვენ შეგიძლიათ თქვენი დახმარება აღმოუჩინოთ კოჯრის ბავშვთა სახლს და დღევანდელი შემოსული თანხით სწორედ კოჯრის ბავშვთა სახლის თუნდაც ერთი ნაწილის რეაბილიტაცია განხორციელდება ასე რომ არ დაინონოთ თუნდაც ერთი სატელეფონო ზარი დღეს ხომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა Დღევანდელ გადაცემაში სანამ რეკლამა დაიწყება, მანამდე დიდი ჟრიამული იქნება. ბასტი ბუბუ და ბაბილინა მინდა დავპატიჟო ახლა სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით. თავდაპირველად არ შემიძლია რომ არ მოგილოცოთ. დღეს ბასტი ბუბუ იუბილარია, 20 წელი შეუსრულდა. მინდა მოგილოცოთ და წარმატებები გისურვოთ. მადლობთ. მე ვიცი რომ თქვენ დღეს გქონდათ უკვე ძალიან დიდი გრანდიოზული კონცერტი ფილარმონიაში მე იმედი მაქვს რომ მსგავსი კონცერტები კიდევ ძალიან ბევრი იქნება დღეს ანი გულედანთან ერთად მოხვედით ჩვენთან სტუდიაში დიახ ანი გულედანთან ერთად რომელიც ესე იგი დღეს არის სოლისტი ჩვენს ბასტი ბუბულთან ერთად რა თქმა უნდა ძალიან გაგვიხარდა რომ ჩვენი ბავშვები ჩვენმა ბავშვებმა მიიღეს ამ პროექტში მონაწილეობა მაგრამ ეს არ არის პირველი შემთხვევა იმიტომ რომ ბასტი ბუბუ არის ყველასთვის შესაბამისად ჩვენ ასეთ პროექტებში ბავშვებთან ერთად ვიღებთ მონაწილეობას, ანუ ბავშვებთან გულისხმობ უნარშეზღუდულ ბავშვებთან და აღარ ჩამოვთვლი. ძალიან ბევრი პროექტი გქონდა და გვექნება კვლავ. მე მინდა წარმატებები გისურვოთ. თქვენ დღეს კი თქვენს რეტრო სიმღერას და არაჩვეულებრივ ფორმაში გამოწყობილ პატარებს პირველ ივნისს თუნდაც ყველაზე ცხელი გადაცემის სცენა დაუთმოთ და ერთად ნახოთ მათი სიმღერა. სცენაზე ბასტი ბუბუ და მათი სიმღერა რეტრო. ანი გულედანთან ერთად ჩატარილი დუეტი. ჭირვეული მოდის ხმას აყოლილი რომ კითხავთ მერცხლები ვიცახში დავედებთ ძველ მანებს სხვენზე ნახეთ ბებიკოს ძველი სკივრი და თითქოს ისევ სუნთქავს მასში ძველი ნივთები ამ კაბებში გამობრანჭა ჩვენი ჰობია სკივში როგორ დაგვეტავებინა ეს კაბები ჩვენი საზრით ახაჭობია უცნაური შუქი მოგვაფინა რედრო ყავაც ისე მოდაშია რედრო ყავაც ისე ძალაშია ძველებური ქუდები და ძველებური სიმღერები ძველებური ფილმებით კი ეკრანზე პარარამ პარარამ შავი კოლგა და კაბა ისე მოდაში გახლავთ გადავით ვიუცებ და ცილინდრი მოვირგებ პარარარარარამ ასე მორთულს რომ შემდა ბებიკო შეფშეფდა მაგრამ მერე მიხვდა რეტროსთან არ ხუმრობთ ჩვენ ამ კაბებში გამობრანჭა ჩვენი ჰობია სკივში როგორ დაგვეტავებინა ეს კაბები ჩვენი საზრით ახაჭობია უცნაური შუქი მოგვაფინა რედრო ყავაც ისე მოდაშია რედრო ყავაც ისე ძალაშია ძველებური ქუდები და ძველებური სიმღერები ძველებური ფილმებით კი ეკრანზე პარარამ პარარამ
ბასტი ბუბუ და ანი გულედანი რეტრო სიმღერა წარმოგიდგინეს მათ ჩვენ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვერთდით, თუმცა დღეს სანი საჩუქრის გარაში არ გავუშვებთ. შენ ესე იგი ანი, ჰუმანა ჯორჯია გადმოგცემს ეკოლოგიურად სუფთა გერმანულ პროდუქციას. ეს არის ბიოხილის წვენები და არამოდიფიცირებული რძით დამზადებული ფაფები. ეს შენ, მე ვიცი რომ შენ ხარ მეხუთე კლასში. კომპიუტერთან იცი მუშაობა თუ არ იცი? იცი კომპიუტერთან მუშაობა. ძალიან კარგი. მაშინ ასევე ჰუმანასგან შენ გადმოგეცემა ნეტბუკი. ახლა გექნება სახლში უკვე შენი საკუთარი კომპიუტერი, ბავშვთა სახლში, სადაც შენ იღებ განათლებას და უკვე ამ კომპიუტერთან ერთად შეძლებ მუშაობას. წარმატებები მინდა გისურვო. მაყურებელს კი მინდა ვთხოვო, რომ თქვენი აქტიურობა ახლა ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება, რადგანაც გადაცემის ერთი ნაწილი უკვე დასრულდა, ახლა ჩვენს ეთერში არის რეკლამის დრო, ამიტომ ყველას ძალიან გთხოვთ. დავიკოთ სპეციალურ ტელეფონის ნომერზე, იმისთვის რომ დღეს ყველა ერთად ჩვენ დავეხმაროთ კოჯრის ბავშვთა სახლს. დღეს ჩვენ ვეხმარებით მხოლოდ ერთეულებს ჩვენ სტუდიაში ჩვენი სპონსორების დახმარებით, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ამ პროცესში მონაწილეობა მიიღოთ. ტელეფონის ნომერი 090 100 91 99. ერთი თქვენი ზარი ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ქართული ესტრადის ვარსკვლავები ბავშვებთან ერთად ისევ შემოგთავაზებენ ორიგინალურ დუეტებს. რეკლამამ გაიარა მალე. ძალიან დიდი მადლობა რომ არ გადართეთ და ხართ ისევ ჩვენთან ერთად. მადლობა ჩვენი სტუდიის სტუმრებს, რომლებიც იმყოფებიან ჩვენთან ერთად და დღეს 1 ივნისის საქველმოქმედო გადაცემაში მონაწილეობენ. ნინო ჩხეიძე შემოგვერდა სტუდიაში, მიხარია რომ გვასწავლობ გადაცემაში 100 გრადუსი ცელსიუსით. ვისაც ახსოვს სიმღერა საზამთრო ჩვენი ბავშვობის მოგონებებთან ასოცირდება. ნინომ ეს სიმღერა ხარებასთან ერთად ჩაწერა. როგორი იყო სამუშაო პროცესი თავად და რას ნიშნავს მომღერლისათვის, როდესაც ერთვები მსგავსი ტიპის საქველმოქმედო აქციაში? მოგესალმებით, ყველა ბავშვს მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე და რაც შეეხება ხარებას, საერთოდ ვფიქრობ მომღერლისთვის ძალიან ბედნიერება, როდესაც უყვართ ბავშვებს, იმიტომ რომ ბავშვებს რო თავი შეაყვარო ადვილი არ არის. და ჩემ შემთხვევაში ხარებამ რო გამოთქვა სრული რომ ჩემთან ერთად უნდა და სიმღერა უკვე ძალიან ბედნიერი ვარ ამით და აი ნამდვილი მამაკაცე ჯელტვენივით გამიწია პარტნიორობა, ნუ ნერვიულობ აქეთ მაწყნარებდა და ძალიან ისეთი ღირსეულად იდგა სცენაზე. ძალიან კარგი ბავშვია მართლა. მოდი ახლა დავპატეჟოთ ხარება ჩვენ სტუდიაში და ვკითხოთ რამდენი რთული იყო ნინო ჩხეიძესთან ერთად ემღერა ხარება სტუდიაში. რთული იყო სიმღერის ჩაწერა თუ მარტივად ჩაწერა ეს სიმღერა? მარტივად ჩავწერე. მარტივად ჩაწერა. ყველა მარტივად წერს სიმღერას. ასე რომ ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის მომღერლებისა. და იმედი გვაქვს რომ წლების შემდეგ ისინი იქნებიან ძალიან წარმატებულები. მოდი ხარება მაშინ ნინო ჩხეიძესთან ერთად დაგვაპატეჟებს სცენაზე და ერთად შეგვისრულებენ სიმღერას საზამთრო. ეს ცხოვრება სიხარულით სავსეა, დარდიმანდი კაცის ბედი ასეა, დღისით ხელა უძილობათ არსია, ხამე გრილად ვკითხვინო სავსეა. გავცვალე მთელი რუნდი ურდნის წვენი დავცვალე არასკეთში მე ქეიფი მაცალე გემოვიცი დღეღამეში გავცვალე გემოვიცი დღეღამეში გავცვალე ხარაგანა პეტრეს ხვისი ხარ ეს აზამთრო გიფეშკაშო ღირსი ხარ ზიამოვა ქვეყნად ხანძარს დანთებს მე არ დაგწავი მონაირად ვანათებ ეს ცხოვრება სიხარულით სავსეა დარდიმანდი კაცის ბედი ასეა დღისით ხელა უძილობათ არსია ღამე ქრილად ვკითხვინო სავსეა ღამე გრილად ვკითხვინო სავსეა დიდი მადლობა ნინო ჩხეიძეს და ხარებას სიმღერით საზამთრო. ნამდვილად სადღესასწაულო განწყობას შემოიტანეს დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. ახლა კი საჩუქრების ჯერის დადგა. ხარება, მე რამდენი კლასში ხარ? მე 5.
ალბათ შენ კომპიუტერთან მუშაობა გეცოდინება. კი. ძალიან კარგი. მაშინ შენ დღევანდელ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი სპონსორი გადმოგცემს პერსონალურ კომპიუტერს. მას ასე, კომპიუტერიზაციის ყველაზე მასშტაბური პროექტი განაახლე, რომელიც ხორციელდება მთელ საქართველოში და კომპანია Fujitsu-ს მიერ გასაჩუქრებს შენ Fujitsu-ს კომპიუტერით, პერსონალური კომპიუტერით, ეს არის პროექტ განაახლეთ ფარგლებში. ასევე Fujitsu-ს თავაზობს ყველას, ვისაც სურს რომ შეეძინოს კომპიუტერი 1 წლიან უპროცენტო განვადებას, ანუ ბანკის განვადების პროცენტს გადაიხდის თავად გერმანული ბრენდი, ასე რომ შენ გერმანული კომპიუტერი გადმოგეცემა. და დღეიდან გექნება შენი პერსონალური კომპიუტერი. ასევე ნატურალურ პროდუქტებს გადმოგცემს Humana. ეს არის ნატურალურ ნედლეულზე და ნატურალური ძის პროდუქტები დამზადებული ძალიან გემრიელი ტკბილეული და ასევე ტკბილეული ბარამბოსაგან ქართული წარმოება. ეს ყველაფერი შენ მიკროფონს მე გამოგართმევ, თორემ შენ უკვე ამდენ საჩუქარს ვერ წაიღებ სტუდიიდან და ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდი რომ მიიღე მონაწილეობა დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ქართული ესტრადის ვარსკვლავები შემოგვერდნენ და ჩაწერეს დუეტები სხვადასხვა ბავშვთა სახლების აღზრდელებთან ერთად, თუმცა დღეს ჩვენ ყველაზე მეტად თქვენი სოლიდარობა გვჭირდება. დღეს ჩვენ ვეხმარებით კოჯის ბავშვთა სახლს. დღევანდელი გადაცემა არის საქველმოქმედო, ამიტომ 1 წლის განმავლობაში, მთელი ამ 2 სატელევიზიო სეზონის განმავლობაში ერთადერთხელ გთხოვთ დახმარებას იმისთვის, რომ არ გადართოთ სხვაგან და აკრიფოთ ტელეფონის ნომერი 090 100 91 99. დღეს შეგროვებული თანხით ჩვენ კოჯის ბავშვთა სახლის განვითარებაში თუნდაც მცირე წყულს მაინც შევიტანთ. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მათ ვინც შემოგვერთა. დღევანდელ გადაცემას შემოერთებიან განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანებიც, რადგანაც მათ გადაწყვიტეს რომ თავისი წყული შეეტანეთ ბავშვებისათვის სიმღერით მიელოცოთ დღევანდელი დღე და ასევე თქვენთვის ეთხოვოთ რომ გამოგეგზავნოთ თუნდაც ერთი მოკლე ტექსტური შეტყობინება ან განგეხორციელებინათ ზარი სპეციალურ ტელეფონის ნომერზე. მამუკა ონაშვილი დღეს მადონასთან ერთად შეგვისრულებს სიმღერას. Madonna. მამუკა, მე ვიცი რომ შენ დამეგობრდი კიდევაც ამ ადამიანთან, მას შემდეგ რაც შეაწერე სიმღერა. კი, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მე მინდა მოგილოცოთ ეს დღე, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. ძალიან მიყვარს ეს დღე. მიყვარს ბავშვები და ეს დღე მიყვარს, იმიტომ რომ თან ჩემი დაბადების დღეა, წარმოვიდგინე. გილოცავ, მივოცოთ მამუკა ონაშვილის დაბადების დღე. თავისი იუბილეის ჩვენ სტუდიაში ატარებს. ბავშვები მიყვარს, ვახცენ, მადლობა. ვახცენე და არასდროს მე ჩემ თავს არ ვაძლევ იმის უფლებას რომ მეორე ხარისხოვნად ვაგრძნობინო თავი ამ ადამიანებს ამ ცხოვრებაში, იმიტომ ყოველთვის ვთვლობ, არც ერთი სახლი არ გამოვტოვო თუ სადმე მეპატიჟებიან და არის საქველმოქმედო აქცია, ყოველთვის ვთვლობ რომ ვიყო იქ და ჩემი წვილი შევიტანო მათ ცხოვრებაში და გაულამაზო ჩემს მეგობრებთან და ჩემს კოლეგებთან ერთად მათი ცხოვრება. ეს სიმღერით იქნება თუ იქ უბრალოდ რა ვიცი, ერთად გვივახშმია, გვისადილია, ძალიან დიდი გზნობაა. ჩაწერის პროცესი იყო ძალიან ადვილი, მართლა გეუბნები. ძალიან ნიჭიერი ადამიანია. თვითონ ოპერატორს თვითონ ეუნება, ესე იგი მოიცადე ერთ თავიდან და აი ეს უწევს სწავლობს ტექსტებსაც და იქით მასწავლის კიდე ბევრ რაღაცას რო იცოდე. ძალიან კარგი. მადონა დღეს მოვიდა ჩვენთან სტუდიაში იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მან ბავშვობის წლები უკვე დიდი ხანია გაიარა, ახლა განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანთა სახლში ცხოვრობს, მაინც მიულოცავს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე პატარებს და თქვენ ერთადერთი თხოვნით მოგმართოთ, რომ აკრიფოთ ტელეფონის ნომერი 090 100 91 და თქვენი წვლილი შეიტანოთ კოჯრის ბავშვთა სახლის დახმარებაში. ახლა კი ნახოთ რა გამოვიდა მადონასა და მამუკა ონაშვილის დუეტი. სადმე თვალს უმოკრავდი დევდი სახლის გარამდის გულში რომ ჩავატეოდი ჩუმად მოგიბარავდი დღეს კი შენთვის ძვირფასო უკვე აღარ მცალია ნუ გამკიცხავ რა ვუხო გაზაფხულის ბრალია ნუ გამკიცხავ რა ვუხო გაზაფხულის ბრალია შეგონია ვთხოვდი არა პიცა საფიცას შეზები ხშირავდენი ბნელი ღამე დამიწვავს შენ მიყვარდი მხოლოდ შენ სიცოცხლეზე ძალიან დღეს სხვა მიყვარს რა ვუყო გაზაფხულის ბრალია დღეს სხვა მიყვარს რა ვუყო გაზაფხულის ბრალია შენ მიყვარდი მხოლოდ შენ სიცოცხლეზე ძალიან
სხვა მიყვარს რა ვუხო გაზაფხულის ბრალია დღეს სხვა მიყვარს რა ვუხო გაზაფხულის ბრალია იმისთვის რომ მამუკა ონაშვილთან ერთად ჩვენ სტუდიაში აქ ტელეკომპანია იმედში ან სხვა კონცერტების დროს შესრულებული სიმღერები ყოველთვის დარჩეს და შენ გქონდეს ძალიან კარგი შენი პირადი ფოტო არქივი გუდვილმა სპეციალურად ჩვენთვის დააწესა საჩუქარი ჩუქნის აი ამ ფოტოაპარატს გუდვილი ეს არის ციფრული ფოტოაპარატი აკე ეს ფოტოაპარატი შენ გუდვილისაგან და შეგიძლია რომ დღესვე გადაიღო მამუკასთან ერთად სურათები და შექმნა შენი პირადი ფოტოარქივი ძალიან დიდი მადლობა მადონას დავამშვიდობეთ ჩვენ სტუდიაში თუმცა ახლა დათო კენჭიაშვილის ჯერი დადგა რომელიც შეგვისრულებს დუეტს მაია ჩიტიშვილთან ერთად ეს არის ქალაქური სიმღერა რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა წლების განმავლობაში და დღეს ახალი ინტერპრეტაციით მოისმენს მაყურებელი რატომ გადაწყვიტე დათო რომ ჩაერთო აი ამ პროექტში აქ თუ არა შენთვის განსაკუთრებული დატვირთვა ამ ყოველთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი დატვირთვა აქ ამ ყოველთვის საქველმოქმედო სიტუაციებით მე ყოველთვის კმაყოფილება და ჩემთვის დადებით ემოციას მატებს ყოველთვის მე და ჩქუბ მეგობრებმა გადავწყვეტეთ რომ ულამაზეს ადამიანს მაიკოს დაუდგეთ გვერდში და შეგიძლიათ საკუთრებით ენა ჩემოდიდო ტკივილო Shero pigro
დათო კენჭიაშვილი და მაია ჩიტიშვილი წარსდგენ თქვენს წინაშე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ადამიანებს დღეს მაიკო ჩამოვიდა ჩვენთან სტუდიაში იმისთვის რომ ბავშვებს მიულოცოს 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე ძალიან დიდი მადლობა მაიკო თუმცა დღეს ამ სტუდიიდან საჩუქრის გარაშე არჩენ არ გაგეშვებთ კომპანია Goodwill ჩუქნის ციფრულ ფოტოაპარატს იმისთვის რომ შენი ცხოვრების ყველაზე ლამაზი წუთები დააფიქსირო და შენი პირადი ფოტოარქივი შექმნა ესაც უქარეთ შენ მადლობა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს დღევანდელი ყველა ჩვენი გადაცემის მონაწილეს აბსოლუტურად გამომცემლობა ინტელექტი გადაცემს საჩუქრად დასურათებულ ატლასებს მადლობა მათ ამ საჩუქრისათვის ასევე გადაეცემათ კომპანია Humanas მიერ წარმოებული ნატურალური და ბიოპროდუქტები ბიონედლეულზე დამზადებული პროდუქტები დიდი მადლობა ჩვენ სპონსორებს რომლებმაც დღევანდელი ჩვენი გადაცემის საქველმოქმედო აქციაში წვლილი შეიტანეს და ჩვენი დღევანდელი სტუმრები მიუსაფარ ბავშვთა სახლის ბენეფიციარები და ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვთა სახლების ბენეფიციარები და ასაჩუქრებს ახლა კი ნინი ციკლაურის ჯერი დადგა ჩვენს გადაცემაში რომელიც სტუდიაში თეალილოაშვილთან ერთად მოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ნინი. რამდენად რთული იყო თავად მუშაობის პროცესი და ვინ შეარჩია თავად სიმღერა, რომელსაც თქვენ ასრულებთ? ისიც რა სიმღერა იცოდა თიამ და აქედან გამომდინარე მე შევეწყე მას. ანუ თიამ არის სწავლა შენი სიმღერა, შენი სიმღერა რომელიც თიამ იცოდა. არა, ნუ ამ სიმღერაზე ვართ გაზრდილები ყველა. ისეთი კარგი სიმღერა და რა ვიცი, უკვე ნასწავლი მოვიდა, გამზადებული. ანუ მე არ დამჭიროებია მასთან რაღაცა განსაკუთრებული სამუშაოების ჩატარება. მასთან იმუშავეს თავისმა პედაგოგებმა, რისთვისაც დიდ მადლობას ვეტყვი კიდევ ერთხელ. მოდი, თია დავპატეჟოთ სტუდიაში და ვკითხოთ, რამდენად რთული იყო სამუშაო პროცესი და უნდა თუ არა რომ მომავალშიც იყოს თავად მომღერალი. თია სტუდიაში. თია, რამდენად რთული იყო შენთვის სამუშაო პროცესი და როდესაც ახლა ფიქრობ, რა უნდა გამოხვიდე, რა უნდა იყოს შენი მომავალი პროფესია, არის თუ არა ამ ჩამონათელში ერთ-ერთი რომ შენ გახდე პროფესიონალი მომღერალი? არის საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ნინი მას კარგად იმღეროს ჩემთან ერთად და მინდა რომ მომღერალი ვიყო. ჩემი პროფესია ეგ არის. აპლოდისმენტები შევამკოთ. მე იმედი მაქვს რომ დღევანდელ გადაცემაში როდესაც შენ ამ სიმღერას ნინისთან ერთად შეასრულებ, აუცილებლად გამოჩნდება სხვადასხვა ბავშვთა სტუდია, ან კომპოზიტორი, ან მომღერალი, რომელსაც ექნება სურვილი რომ შენ დაგეხმაროს თუნდაც მომავალში რომ შენი ვოკალური მონაცემები განავითარო და ახდე პროფესიონალი მომღერალი. მოდი ახლა სცენას დაგითმობ, თუმცა სანამ ისინი სიმღერას შეგუსრულებენ, მანამდე მაყურებელს შევახსენოთ რომ დღევანდელი აქცია გადაცემა ატარებს საქველმოქმედო ხასიათს, ამიტომ მოდი ყველა ერთად დავეხმაროთ კოჯრის ბავშვთა სახლს. თქვენი ერთი ზარი ძალიან მნიშვნელოვანია. 090 100 91 99 ამ ტელეფონის ნომერზე განხორციელებული ერთი ზარით თქვენ ეხმარებით კოჯრის ბავშვთა სახლს. მარეცხვის ლობს ვერცხლის შუქით ნაცნობ ქუჩებს კარგავს შენ დაგეძებ შენთან ერთად გულიც დამიკარგავს მალე ნამი ჩამოცვივა მარგალიდის მძივარ ასე მარტო რომ დადიხარ ნუ თუ არ აქცივა ინათებს მალე იღვიძებს თბილისი დავდივარ გეძე სადახარ ვინ იცის ინათებს მალე იღვიძებს თბილისი დავდივარ გეძე სადახარ ვინ იცის ბედის ვარსკვლავს ამოვირჩევ ვეტყვი მოწყდი ციდან მაპოვნინე ერთი ურჩი ბავშვის ნახვა მინდა თორემ უკვე ნამიცვივა მარგალიდის მძივარ ასე მარტო რომ დადიხარ ნუ თუ არ აქცივა ინათებს მალე იღვიძებს თბილისი დავდივარ გეძე სადახარ ვინ იცის ინათებს მალე იღვიძებს თბილისი
დღევანდელი ჩვენი გადაცემა პირველ ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ეძღვნება, ამიტომ ჩვენ ერთი დღით შევეცდებით, რომ ამ პატარებს, რომლებიც იზრდებიან მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლებში, ცხოვრება გაუხალისოთ, ისინი საჩუქრების გარეშე არ გაუშვათ ჩვენი სტუდიიდან და ასევე მივცეთ მათ საშუალება, რომ ძალიან მშვენიერი ვოკალური მონაცემები მთელ საქართველოს უჩვენოთ. მე დღეს მინდა გითხრა, რომ შენთვის საჩუქარი მოგვიმზადა ჰუმანა. მაშასე, ჰუმანა ჯორჯია, რომელიც არის დაკავებული ეკოლოგიურად სუფთა გერმანული პროდუქციის წარმოებით, გადმოგცემს შენ ამ თავის წარმოებულ პროდუქციას, ეს არის ხილის სხვადასხვა ნატურალურ ნედლეულზე დამზადებული პროდუქტი. ასევე შენ გადმოგეცემა ქართული წარმოება კომპანია ბარამბოსაგან, ქართული ტკბილეული. გამომცემლობა ინტელექტი გადმოგცემს შენ ამ დასურათებულ ატლასს, რომელიც შენ სკოლაში, შენ ცოდნის გაღრმავებაში დაგეხმარება. ასევე კომპანია ჰუმანა გადმოგცემს შენ პერსონალურ კომპიუტერს, იმისთვის რომ სკოლაში უფრო კარგად ისწავლო. ეს ყველაფერი იყო შენთვის სტიმული იმისთვის, რომ ეს კომპიუტერი დაგეხმაროს როგორც სკოლაში საბაზისო განათლების მიღებაში, ასევე შენი ვოკალური მონაცემების კიდევ უფრო დახვეწაში. ჰუმანასაგან ეს პერსონალური კომპიუტერი. მე სამბოში სტუდია მაქვს და სიამოვნებით იქნებოდა ჩემი მოსწავლე თუ მისი სურვილი იქნებოდა. ბაბატონი ნუკრი კაბანაძე გეპატიჟება თავის საბავშვო სტუდიაში, ასე რომ პირველ ივნის ბავშვთა საერთაშორისო დღეს იმედი მაქვს შენთვის ეს დღე ძალიან წარმატებული იქნება და აუცილებლად დაგამახსოვდება. ძალიან დიდი მადლობა. ეს ბავშვები განათლებას იღებენ, იზრდებიან და ცხოვრობენ ბავშვთა სახლებში, თუმცა ცხოვრების რაღაც ეტაპზე დგება პერიოდი, როდესაც ისინი ბავშვთა სახლებს ტოვებენ, მიდიან ოჯახებში, სადაც შემდეგ უკვე აგრძელებენ ცხოვრებას, ან ხდებიან 18 წლისები, ბავშვთა სახლი უნდა დატოვონ და შემდეგ დგებიან არჩევანის წინაშე. რა უნდა გააკეთონ, სად უნდა იმუშაონ და როგორ უნდა გაგრძელდეს მათი ცხოვრება. დღეს ჩვენ სტუდიაში გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ მოზარდებზე, რომლებმაც ბავშვთა სახლები უკვე დატოვეს. დღეს ისინი ჩვენთან ერთად იმყოფებიან, მათი ნაწილი არის უკვე დასაქმებული, მუშაობს და დამოუკიდებელ ცხოვრებას აგრძელებს, თუმცა სანამ მათთან კითხვით გადავალ, მანამდე მინდა ლინდა და სეიშენი დავპატიჟო სტუდიაში. ლინდა სწორედ ერთ-ერთი მათგანია, რომელმაც ბავშვთა სახლი უკვე დატოვა, ლუცა სკოლის მონაწილე იყო და სეიშენთან ერთად დღეს გვიმღერებს სიმღერას თბილისზე. ლინდა და სეიშენი სტუდიაში. შორიდან გაისმის სარების ხმა დენდება დაიღრება სხივებით თბილისის იღვიძებს ჩემი თბილისი რამდენია სათქმელი ვინიცის არ ბერდება ჩემი თბილისი არასდროს ბერდება თბილისი შენ ჩემო თბილისო სიმღერის გეფერები და გული გამიტბა შენ ჩემო თბილისო გეტყვი რომ მე უშენო სიცოცხლეს არ მინდა ზეცას რომ თან და თან ისπერი ეტება დენდება შორიდან გაისმის ზარების ხმა დაიღრება სხივებით მილიმზის იღვიძებს ჩემი
დიდი მადლობა ლინდას და სეიშენს იმ სიმღერისათვის, რომელიც დღეს შეგვისრულეს. მელინდა, მე მინდა შენ განსაკუთრებული წარმატებები გისურვო, იმიტომ რომ შენ გაქვს ძალიან კარგი ვოკალური მონაცემები და შენ ხარ მიზანდასახული ადამიანი. თავად არის მიზანი და ცხოვრებაში აუცილებლად ყველაფერს მიაღწევ. დღეს შენთვის საჩუქარი დააწესა კომპანია Dexus-მა, დეველოპერული კომპანია Dexus გადმოგცემს Nikon-ის ფილმის ფოტოაპარატს იმისთვის, რომ შენი ყველა კონცერტი დააფიქსირე და კონდეს შენი პირადი ფოტოარქივი. მე სეიშენს დავამშვიდობები, ლინდას კი ცოტა ხნით ვთხოვ, რომ ჩვენთან ერთად დარჩეს სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა. ლინდა არის ერთ-ერთი მაგალითი იმ ბავშვებისა, რომლებიც ბავშვთა სახლებში აღიზარდნენ, ახლა უკვე დამოუკიდებელ ცხოვრობენ ოჯახებში ან დამოუკიდებელ ცხოვრებას ააგრძელებენ. მათ შორის ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფებიან საშა და იაგო, ისინი მუშაობენ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში. საშა სწორედ კოჯრის სახლის აღზრდელი იყო, რომელსაც ჩვენ დღეს ვეხმარებით და ამ სპეციალურ ნომერზე განხორციელებული ზარი თქვენ წყვილს შეიტანთ იმისთვის, რომ დაეხმაროთ კოჯრის ბავშვთა სახლს, ხოლო იაგო საგურამოში. რამდენად გაგიჭირდათ ის რეაბილიტაციის პროცესი, მინდა კითხოთ, როდესაც დატოვეთ ბავშვთა სახლი და აღმოჩნდით ფაქტის წინაშე, რომ თქვენ უკვე დამოუკიდებლად უნდა გააგრძელოთ ცხოვრება. იცით რა არის, როდესაც ხარ ბავშვთა სახლში, თავიდანვე ფიქრობ იმაზე, თუ შემდეგში რა უნდა გააკეთო. რავი, მე მაგალითად 7 წლიდან მქონდა დამიზნა დასახული, რომ სამხედრო უნდა გამოსულიყავი. ამ შემთხვევაში დამეხმარდნენ, ანუ ჩემი სამსახურიდან, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან, რის გამოც დიდ მადლობას გადავუხდი მათ და მოახდინეს ჩვენი ინტეგრაცია ამ გზით, ანუ ვართ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის განკარგულებაში, ანუ მსახურობთ იქ და რა ვიცი, ყველანაირად გვეხმარებიან იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ მაქსიმუმს და დანარჩენი უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, ანუ რას გავაკეთებთ. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში გიჩვენეთ პრეცედენტები, თუ როგორ შეიძლება თუ ადამიანს გააჩნია ცხოვრებაში მიზანი, მიაღწიოს მიზანს. მელინდა, კიდევ ერთხელ მინდა შენ დიდი წარმატებები გისურვო. ძალიან დიდი მადლობა ლინდას, დავამშვიდობები. ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება და გადაცემის ბოლოს სტუდიაში გვინდა დავპატიჟოთ ლაშა ხლონტიმ, რომლის სიმღერის პრემიერა შედგება დღეს ჩვენს გადაცემაში. ის თავის სტუდიის აღსასრულებთან და ასევე ბავშვთა სახლის აღსასრულებთან ერთად მოვიდა და ამ სიმღერის პრემიერა სწორედ ჩვენთან დღევანდელ გადაცემაში შედგება. ლაშა ხლონტს მივესალმები სტუდიაში. ლაშა, თავდაპირველად მინდა კითხო ამ სიმღერის და ამ პროექტის შესახებ. როდის გაჩნდა იდეა, რომ სწორედ ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ჩაწერილი იყო სიმღერა, რომელსაც დღეს მაყურებელი პირველად მოისმენს? ნატო თოთიბაძეს, კომპოზიტორს, არაჩვეულებრივ ადამიანს, ჩვენი სტუდიის, ჩემი და ნატო სტუდიის ერთ-ერთ ხელმძღვანელს გაუჩნდა ეს იდეა, დაუკავშირდით ნანა ცინცაძეს, პოეტს, რომელმაც გვაჩუქა ლექსი და ჩვენი სტუდიის ბავშვებთან ერთად და პატარა ბავშვებთან ერთად დათოსთან ერთად, პატარა დათუნასთან ერთად, ანისთან და თეასთან ერთად გვინდა შევასრულოთ ეს სიმღერა. ისინი არიან ბავშვთა სახლების აღსასრულებელი. დათოს ვეკითხები, რომ დათოს მოფერებით ეძახიან ბელს და არის ძალიან გამხდარი და ახლა ბელი მე უფრო ვარ ვიდრე დათო და რატო ხარ ეს, რატო გეძახიან ბელს და ბავშვობაშიო შენზე უფრო მსუქანი ვიყავი მეუბნება და ახლა გამოვიდა ნახავთ როგორ გახდა. ისინი დღეს უკვე მეორე წარს დგებიან თქვენთან ერთად სცენაზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ლაშა, რომ სწორედ ამ სიმღერის პრემიერა დღევანდელ ჩვენს გადაცემაში შედგება. მე კი მაყურებელს მინდა შევახსენოთ, რომ მე რო დაგემშვიდობები და ამ სიმღერის პრემიერი დასრულდება ჩვენი გადაცემა. მათ აქვს 3 წუთი იმისთვის, რომ განახორციელონ ზარის სპეციალურ ნომერზე 090 100 91 99. თქვენი თუნდაც ერთი ზარით თქვენ დაეხმარებით ბავშვებს, რომლებიც კოჯრის ბავშვთა სახლში იზრდებიან. მომავალი თქვენი თიცხება ერთად ყოფნა არ გვავიწყდება ციდან გვაყრის ზეცაყვავილეს დღეს ჩვენ ერთად ყოფნას ვაპირებთ სულში მალე გაზაფხულდება და ბავშვობა არ დასრულდება
დიდები და პატარები დღეს ყველა ვართ ლამაზები ასეთი დღე არ გქონია არი ფიქრობ საშორია ხმებიცაში ასულია ასეთი დღე არ გქონია ეს სიყვარულია დიდები და პატარები დღეს ყველა ვართ ლამაზები ასეთი დღე არ გქონია არი ფიქრობ გზაშორია ხმებიცაში ასულია ასეთი დღე არ გქონია ეს სიყვარულია ეს სიყვარულია